უკვე 6 დღეა ჭიათურაში ვითარება უცვლელია. გაფიცული მაღაროელები მუშაობაზე უარს აცხადებენ და საპროტესტო გამოსვლებს განაგრძობენ. დღეს გაფიცულ მუშებს ქართული დასის ლიდერი ჯონდი ბაღათურია და უფლებადამცველი დიმიტრი ლორთქიფანიძე შეხვდნენ. Ცალსახად მინდა ვთქვა, რომ სავსების სამართლიანი და გასაგები მოთხოვნა აქვს მუშებს, რომლებიც უკვე ერთი კვირა არიან გაფიცულები, ითხოვენ ნორმალურ ადამიანურ მოპყრობას, ანუ ადამიანურ პირობებს და ადეკვატურ ანაზღაურებას. შრომა არის უმძიმესი მაღაროში და ანაზღაურება არის ძალიან მცირე. მინდა ხელისუფლებას ვაცნობო ულტიმატუმების გარეშე, ჩაქვენ ულტიმატუმად. თუ კი რამდენიმე დღის განმავლობაში არ მოხერხდება ამ ხალხთან მოლაპარაკება, ჩვენ ქართული დასი გავუწევთ ორგანიზებას, რომ ეს ხალხი ორგანიზებულად გადავიყენოთ თბილისში და ეს მასა ხალხის გადაინაცვლოს თბილისში უკვე კანცელარიასთან. იგივეს გავაკეთებთ კაზრეთის, იგივეს გავაკეთებთ რუსთავის და ყველა იმ ადგილებში, სადაც მუშას ანგრეს, ეყობი სამარცხინო და უღირსად. ვასალოთ უკანონოდ ხალხის ხარჯზე გამდიდრებულ მფლობელებს და ჩინოვნიკებს, პატივისცემით ელაპარაკონ საკუთარ ხალხს, პატივისცემით მოეპყრან საკუთარ ხალხს და დააფასონ მათი შრომა და გაიგონ როგორღაც რომ ეს სახელმწიფო ყოველთვის იდგა და დგას ამ ხალხის შრომაზე. თქვენ მოგეხსენებათ რომ შრომის კანონთა კოდექსს მნიშვნელოვნად უნდა გაეუმჯობესებინა მუშათა მდგომარეობა, ანუ დაქირავებული ძალის მდგომარეობა, მაგრამ მიუხედავად ცვლილებებისა, მიუხედავად დაანონსებული რეფორმებისა, დღესაც აგერ ფაქტის სახეზეა, როდესაც ლაპარაკი არა 5-ჯერ, 6-ჯერ ან 10-ჯერ მეტ ჯამაგირზე, არამედ როცა 100-ჯერ და 150-ჯერ მეტი აქვს ხელფასი უცხოელ ინვესტორის მიერ მოწვეულ უცხოელ სპეციალისტს და ქართულ სპეციალისტს, ქართულ მუშას აქვს სწორედ 150-ჯერ ნაკლები. რაც არის აბსოლუტური სოციალური დისკრიმინაციის პირდაპირი მანიშნებელი ფაქტორი და რასთან დაკავშირებით სწორედ საკანონმდებლო ორგანოში მოუწევთ მსჯელობა მწვავე დონეზე. გვიწევს მუშაობა ძალიან მძიმე პირობებში, არა გვაქვს აბანო გასახდელები, ჰიგიენური პირობები არაფერი არ გვაქვს, დანადგარები არ გვაქვს, ახალ როცა უნდა მოხდეს გადაიარაღება არაფერი არ. გვიწევს ძალიან წვიმაში, ქარში, ორპირქარში დგომა და მუშაობა და ამის შემხედარე კიდევ ჩვენ შემოდის უხარისხო ნედლეული, რომელთაც არავითარი გეგმის შესრულება არ შეიძლება ამ შემოსული ნედლეულით და ამის გამო ჩვენ ისევ ჩვენ ზარალდებით. გვაგრძელებთ გაფიცვას, სანამ ჩვენი პირობები არ დაკმაყოფილდება ნორმალურად, რეალურად. რასაც ჩვენ თხოვილობთ. ჩვენ თხოვილობთ უბრალოდ ხელფასების მატებას, რომელიც არის უკვე მონური ხელფასები და ვერანაირად ამ ხელფასებს ჩვენ ოჯახებს ვერ ვასაზრდოებთ. მეორე თხოვილობთ იმას, რომ ჩვენი უფლებები იყოს დაცული, არა თუ ასეთნაირად შანტაჟებით, დაშინებებით და ზეწოლით გვამუშავებდნენ სამსახურებში.